მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ, ცოტა დავაგვიანე, მაგრამ არა უშავს, მაინც მთელი დღე წინ არის. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი დღის პროგნოზი. ეს პროგნოზი შეეხება როგორც პირად საკითხებს, კარიერულ, ფინანსებს, ბიზნეს, ჯანმრთელობას და თქვენ სოციუმში ყოფნას, ადამიანებთან ურთიერთობას. თქვენთვის გაიშლება ორაკული, პასუხს მოგცემთ ორაკული და შეგახსენებთ, ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. სავარაუდოდ ინფორმაცია რეზონირდება მათზე, ვინც ახლა მიყურებთ. ან შეიძლება რაღაცა სიტყვა მაინც რეზონირდეს, თუ ყველაფერი არა, რამდენადაც ეს არის საზოგადო გაშლა, ხო გესმით? უფრო მეტი, უფრო ზუსტი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ მომმართოთ და მომწეროთ ვაიბერში, ვოტსაპში და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტარო. გავშალოთ ონლაინში ვიდეოზარით, თქვენ დასვათ შეკითხვებს, უშუალოდ ტაროსთან და მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ შეიარაღდით, გაფრთხილდით, გადმოგეცემოთ აგრეთვე თქვენთვის პირად და თქვენთვის იღბლიანი არგანები, რა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ არგანებმა იმუშაოს თქვენს ცხოვრებაზე სხვადასხვა მიმართულებით. ტელეფონის ნომერს ვიდეოს ბოლოს გეტყვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვერ გეტყვით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს, მაგრამ შეიძლება რაღაცა ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ თქვენ გენიშნოთ. თქვენ იქნებით უკვე შეიარაღებული ამ ინფორმაციით. კარგით. ეხლა ექსპრეს პასუხი დღევანდელი დღისთვის. ექსპრეს, სრაფი პასუხი, როგორი დღე გელოდებათ თქვენ დღეს? აბა ვნახოთ. ჩვენ ივრად კარგად ავჩეხე თქვენს თვალწინ. აბა ვნახოთ. მოიმზადეთ დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე. ზოგადად. ნახოთ. ოფ. დღევანდელი დღე. ემოციები პოზიტიური, მხოლოდ პოზიტიური ემოციები. Ну, აი ამ არკანის მიხედვით, ყველაფერი კარგად უნდა იყოს. ნახოთ, შევხედოთ, აბა. ნახოთ, რა პოზიტიური და რა ნეგატიური ასპექტები გელოდებათ დღევანდელ დღეს. ნახოთ, აბა. პირველი. თქვენი პირადი საკითხები. თქვენი ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან, რა სიტუაციები გელოდებათ დღეს? როგორ უნდა შეხვდეთ ამ სიტუაციას? ნახოთ, აბა. ნახეთ. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა აი ასეთია, ჩემო კარგებო. მეგობარი, თქვენი ერთგული მეგობარი, რომელთანაც მოიაზრება თქვენი დაოჯახება, დაქორწინება და ბედნიერება. აი ეს სამი არკანი, ბედნიერი არკანების კომბინაცია, როიტყვიან, აი ძალიან ძალიან ბედნიერი. შეგიძლიათ დასკრინოთ, რომ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ვისთანაც ახლა გაქვთ ურთიერთობა? ან თუ თქვათ, დღეს მთავრდება ეს ურთიერთობა. შეიძლება უახლოვეს მომავალში გაიცნოთ ვინმე პიროვნება, რომელთანაც გექნებათ ასეთი ურთიერთობა. ის იქნება თქვენთვის უერთგულესი მეგობარი, გაგიწევთ უერთგულეს მეგობრობას სულიერად, ფიზიკურად, ყველანაირად, ყველანაირ ასპექტში. აი ეს შუა არკანი მოიაზრება როგორც ოჯახის შექმნასთან, ბუდის შექმნასთან და ეს სამყაროს თანადგომა ბედნიერება უმაღლეს დონეზე. დასკრინეთ და შეინახეთ. ეს ეხება პირად საკითხებს. დღევანდელი დღის პროგნოზი იყო ეს. შემდეგ ვნახოთ აბა ახლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, რა გთავაზობთ დღეს? როგორი დღე იქნება დღეს? კარიერული თვალსაზრისით ვნახოთ. ნახოთ აბა. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელი დღე.
კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. შესანიშნავი, ერთმანეთზე უკეთესი არკანები და კომბინაციები ამოდის, შემოკარგებო დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე. ნახეთ, როგორი ჯანსაღი დღე. რაღაც ინფორმაცია მოდის თქვენკენ, თქვენ სავარაუდოდ უფრო მამაკაცი უნდა იყოთ, იმიტომ რომ აქ ჩანს მამაკაცი. თქვენკენ მოდის რაღაც ძალიან კარგი ინფორმაცია, რაც ეხება ფინანსებს, ჯანმრთელ ჯანსაღ, ძალიან ჭკვიანურად წარმართულ ბიზნესს. აი ესეთი არკანების ძალიან წარმატებული, ძალიან კარგი ინფორმაცია ეს. და დასკრინეთ და შეინახეთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს არის დღევანდელი დღე. დღევანდელ დღეზე ვსაუბრობ. იცით რა არის ახლა? შეიძლება ეს დღეს ყველაფერი ეს არ მოხდეს, მაგრამ აი რაღაცა უახლოვესი, რაღაც უკვე დასაწყისია, გესმით? აი ამისი რაღაცა ფესვები ჩანს უკვე, რომ აი ეს მოხდება. უახლოს შეიძლება ხვალ დღეს ეს ყველაფერი ხომ არ შეიძლება ერთ დღეში ჩაედიოს, ხო? შეიძლება დღესაც მოხდეს ეს რაღაცა ინფორმაციის გაჟღერება, რაღაცა ფინანსურ შემოდინებასთან დაკავშირებით, ახალი ბიზნესის წამოწყებასთან დაკავშირებით, შეიძლება რაღაცა ძალიან წარმატებული იდეა გაგიჩნდეთ, ძალიან მომგებიანი, რაღაც აი ესეთი რამეც შეიძლება, რომელმაც ნაყოფი შეიძლება გამოიღოს. ან არის კიდევ ესეთი ვარიანტი, რომელიც უკვე წამოწყებულია საქმე, რომელიც კიდევ უფრო და უფრო ძლიერდება. და აი ამ საქმიდან კიდევ უფრო კარგი ინფორმაცია მოვა. ძალიან კარგი კომბინაცია, ძალიან. შემდეგ, ჯანმრთელობა. ნახოთ აბა დღევანდელი დღის ჯანმრთელობის პროგნოზი. ნახოთ. როგორი იქნება დღევანდელი დღის ჯანმრთელობის პროგნოზი? ვინც არის მკურნალობაზე, ვინც მკურნალობს და შედეგს ელოდება, ან დღეს რაღაცა სამედიცინო პროცედურა უნდა ჩაიტაროს და ნერვიულობს და ღელავს, აბა ვნახოთ, როგორი დღე იქნება თქვენთვის. აბა ვნახოთ. ნახოთ რა პასუხი აქვს ლენორმანს თქვენთვის. ჯანმრთელობის პროცედურებთან დაკავშირებით, ჯანმრთელობის საკითხებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. შესანიშნავია. მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ვიღებ. არაფერს არ როიტყვიან ვეშმაკობ და რაღაცა, თქვენს თვალწინ ვიღებ. დღევანდელი დღის პასუხი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ნახოთ აბა. შესანიშნავი. ერთმანეთზე უკეთესი არკანები ამოდის დღევანდელ დღეს. ეს არის კვირის დასაწყისი, ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი ისე ასრულდეს, როგორც აი აქ ამოდის ეს ინფორმაციები. შეხედეთ. ეხლა ვისაც ესმის ამ არკანების მნიშვნელობა, შეიძლება მართლაც გაუკვირდეს, რომ პირად ცხოვრებაში, კარიერაში, ჯანმრთელობის მიმართულების დღევანდელი დღე მართლაც შესანიშნავია. ნახეთ, სწრაფი გამოჯანმრთელება, სწრაფი სამედიცინო საკითხებიც, აი ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს თქვენთან მიმართებაში და აი ჩანს ძალიან ისეთი კარგი რწმენა თუ აი გამონათება, უბრალოდ გამოჯანმრთელება. მოდით ასე ვთქვათ. აი ოქროს გასაღები, რომელსაც არგებთ ძალიან კარგად წარმატებულად. ეს არის ესე იგი იღბლიანი არგანების კომბინაცია ჯანმრთელობის მიმართულებით, სადაც ჩანს აი კარგად მორგებული მკურნალობა, მკურნალობის შედეგი, კარგად მორგებული მკურნალობის შედეგი. ვისაც პროცედურები, სამედიცინო პროცედურები ელოდება, წარმატებულად ჩატარდება ყველაფერი. ყველაფერი წარმატებულად. დასკრინეთ და შეინახეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს არის ზოგადი გაშლა, ზოგადი ყველასთვის, ასე ვთქვათ. ერთი დღის პროგნოზი. ვისაც აინტერესებს ინდივიდუალურად ანალოგიური საკითხების გაშლა და გაშიფრა და ინფორმაციის მიღება, ამისათვის კარგი იქნებოდა, რა თქმა უნდა, პერსონალურად ტაროს გაშლა. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებმა მომწერეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში. გავშალოთ ტარო თქვენთვის ვიდეოზარით, დაგირეკავთ ვიდეოზარით და გავშალოთ, მიიღეთ ინფორმაცია, შეიარაღდით, გაფრთხილდით.
შემდეგ დაგვრჩა ერთი საკითხი, ერთი შეკითხვა. ეს არის სოციუმში თქვენი ყოფნა დღეს, დღევანდელ დღეს. როგორ იქნება სოციუმი თქვენს მიმართ განწყობილი და თქვენ სოციუმის მიმართ განწყობილი? ანუ ხალხი, საზოგადოება, როგორ დაგიდგებათ დღეს თქვენ? როგორი ყურადღებით? ურთიერთგაგება, ურთიერთგაგების არკანია. აბა ვნახოთ. ვნახოთ, რაღაცა ინფორმაციას გაიგებთ. აბა ვნახოთ. სოციუმისაგან შვენიერია, შვენიერია წარმატება, ისევ შემოსავალი, გადასარევია. პირდაპირ, აი, აღფრთოვანებული ვარ რა სოციუმთან ურთიერთობა. ნახეთ, სწორედ სოციუმიდან გაიგებთ, ხალხისგან გაიგებთ დღეს რაღაცა ძალიან საინტერესო თქვენთვის, თქვენთვის ძალიან კარგ ამბავს. ეს შუა არკანი სავარაუდოდ ეხება თქვენს ფინანსურ წარმატებას, თქვენს კარიერას, თქვენს ბიზნესს. რაღაცა კარგი ინფორმაცია იქნება, რომელიც შემდეგ კიდევ გაგიხსნით, უფრო ფართოდ გზებს გესმით. რაღაცა თითქოს რაღაცა ახალი გზა იხსნება, ახალი გზა იხსნება შემოსავლის ხრივ, შემოსავლის წყაროები. დასკრინეთ ესეც, შეინახეთ და გისურვეთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და წარმატებას. აღფრთოვანებული ვარ დღევანდელი კომბინაციებით, ერთმანეთზე მიყოლებით. არც ერთი ნეგატიური არკანი არ ამოსულა, არც ერთი. აი ესეთი იყო დღევანდელი დღის პროგნოზი. ჩემო კარგებო, ღმერთმა ქნას, რომ ასრულდეს ყველა კომბინაცია თქვენთან მიმართებაში ისე, როგორც იყო, აი აქ თანმიმდევრულად. პირად საკითხებშიც ძალიან ისეთი იღბლიანი ინფორმაცია მოვიდა, ძალიან კარგი დაქორწინება და ბედნიერება. კარიერაში სასწაული, ჯანმრთელობის მხრივ, სოციუმში, აი ყოველ მხრივ. მოგახსენებთ, შეგახსენებთ, რომ დღეს არის კვირის დღე, კვირის დღე. ორშაბათი დღე საერთოდ გადამწყვეტია. როგორიც არის ხოლმე ორშაბათი დღე, ხო, ისე გრძელდება მერეც მთელი კვირა. ამიტომ დღევანდელი დღე აი ძალიან კარგი უნდა იყოს თქვენთვის. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი პროგნოზი ლენორმანისგან. აი ესეთი სიძლიერე მოგცეთ ღმერთმა და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ შეიარაღდეთ აი ესეთი სასარგებლო ინფორმაციებით, გაფრთხილდეთ და გაითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, აი ეს წყალქვეშა დინებები, ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. და როცა ესეთი შეიარაღებული იქნებით ამ ინფორმაციით, უკვე გაგიადვილდებათ ყველაფრის გადალახვა. ხომ გესმით? გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს ძალიან აუცილებელია ტაროსთვის, პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და დაპირებული ტელეფონის ნომერი, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოგესურვებათ. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. 3-4-3. დამიმესიჯეთ, დამირეკეთ, გავშალოთ ტაროს კარტი თქვენთვის პერსონალურად და მიიღეთ იღბლიანი არკანების კომბინაცია პირადად თქვენთვის. დაგემშვიდობებით დროებით, ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.